დიახვა ხო არ არის უკანოს ჩვენი გზა ევროპაშია როგორც დანარჩენი საქართველოდან რამდენიმე დღეა ბათუმიდანაც ისმის ახალგაზრდების ხმა და საკმაოდ მძლავრი ხმა დღეს საპროტესტო აქცია ამ წუთებში იმართება ევროპის მოედანზე ამ აქციის ორგანიზატორები არიან ახალგაზრდები თუმცა ახალგაზრდებთან ერთად აქტიგანან სამოქალაქო აქტივისტები სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და მუსიკოსები და ასევე სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები ერთ-ერთი გამორჩეული ქართველი არტისტი მუსიკოსი თამა და ლაშა ჩხაპელი ახლა ჩვენთან ერთად მან ცოტა ხნის წინ მიმართა ახალგაზრდებს და მოუწოდა შემოუერთდნენ ამ პროტესტს ლაშას მიმართვა იყო საკმაოდ ემოციური და გავესაუბრებით ახლა მას პირდაპირ ეთერში ლაშა რატომ ვაპროტესტებთ ამ კანონს უფრო მკაფიორო გახდეს დანარჩენი ადამიანებისთვისაც თქვენ მოუწოდეთ მოქალაქეებს რომ შემოუერთდნენ ამ საპროტესტო აქციას რა საპროტესტებენ დღეს აქ ახალგაზრდები მოგესალმებით ეს და ამდაგვარი კანონები დევანდელი ესეთი მთავრობის პირობებში ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ავტორიტარული რეჟიმის გაფორმებას მეტი არაფერს ჩემი აზრით ამიტომ ჩვენ კი გვიწერია კონსტიტუციაში ჩვენს ეროვნულ მიზანში გვიწერია რომ გვინდა ევროატლანტიკურ ალიანსი გაწევრიანება ამიტომ პირდაპირ ურთხავს ასეთი კანონები ჩვენს მიზანს თქვენ წეღან ტრიბუნიდან ახსენეთ რომ ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს ამ კანონის პირველი მოსმენით მიღების შემდეგ უფრო ცხადი გახდა თუ არა ეს მიზანი ანუ რატო დადგა ამის საჭიროება და უქმნის თუ არა საფრთხეს ეს ხელისუფლება საქართველოს ევროკავშირისკენ მიმავალ გზას ეს ხელისუფლება მესამე არარსებულ რეალობას თავაზობს თავის ამომრჩევას რომელიც მართლა არ არსებობს და არსებობს მხოლოდ ორი გზა თუ გავითვალისწინებთ გეოპოლიტიკურ სიტუაციას თქვენიან დედამიწაზე არსებობს მხოლოდ ორი გზა ან რუსეთი ან ევროპა ჩვენ იბრძოდით ჩვენ ჩემი თაობა ჩემს წინა თაობა იბრძოდა ამისთვის დამოუკიდებლობის თავისუფლებისთვის და არა ავტორიტარული სახელმწიფოსთვის და აუცილებლად უნდა შევცვალოთ მთავრობა თუნდაც რომ მიიღონ ეს კანონი ჩვენ უნდა შევცვალოთ და ამასთან ერთად ბევრი სხვა ჭუჭყიც უნდა გავწმინდოთ სხვა გზა არ არის მადლობა თამადას ლაშა ჩხაპელიას უსმენდით როგორც მოისმინეთ ჩვენი გზა არის ევროპა და არ ვაპირებთ რუსეთში დაბრუნებას ეს იყო მისი ძირითადი სათქმელი როგორც გითხარით ეს აქცია ორგანიზებულია ახალგაზრდების მიერ სტუდენტების მიერ ისინი შარშან მარტის მოვლენებიდან დგანან საპროტესტო აქციების სათავეში და წელსაც რამდენიმე დღის წინ, როდესაც პირველი აქციები გამართა, სწორედ მათ დაიწყეს საპროტესტო მოძრაობა ბათუმში. მათე ცენტერაძე არის სტუდენტი, რომელიც არის ერთ-ერთი ორგანიზატორი ამ აქციის და საკმაოდ აქტიური ამ პროცესებში. მათე, რა საფრთხეს ხედავთ ამ კანონში და რატომ დგას დღეს აქ ქართველი ახალგაზრდები? ხო, დღეს არ ამარტო აქ მთელი საქართველოს მასშტაბით განსაკუთრებით თბილისში ბევრი ახალგაზრდა დგას და ჩვენ გუშინ წინ გავმართეთ სტუდენტური აქცია ბათუმში, გუშინ შეუერთდით აქციას თბილისში და იქ დავდეთ პირობა, რომ ისევ ბათუმში დაუბრუნდებოდით და ჩვენს თანახალაქებთან ერთად ვიბრძოლებდით ჩვენი ევროპული მომავლისთვის. დღეს აქ ვართ და ჩვენს თანახალაქებთან ერთად ვიბრძვით უკეთესი მომავლისთვის. და მინდა ხელისუფლებას ვუთხრა, რომ ახალგაზრდებს ვერ მოგვატყუებენ და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენ იგი მოპოვებული კანდიდატის სტატუსი და დავიცვათ ევროპისკენ მიმავალი გზა. მას შემდეგ რაც იყო პირობა, შარშან მივიღეთ პირობა, რომ აღარ შემოbrunდებოდა ეს კანონი, დღეს უკვე პირველი მოსმენით ფაქტობრივად დამტკიცა წინარი კიდე მეორე და მესამე მოსმენა, თუმცა დღევანდელი დღე რას ნიშნავდა პარლამენტში თქვენთვის როგორც ამ აქციების ერთ-ერთი ორგანიზატორი? ხო, ქართული ოცნებისგან ბოდიშ გიხდით ამ სიტყვისთვის, რუსული ოცნებისგან ეს არახალი ამბავია, მათ შვევიათ ქართული ხალხის გადაგდება და ამჯერადაც ცადეს რომ ქართული ხალხი მოეთყუებიათ, მაგრამ ასეთი ადვილი მოსატყუებელი არ არის ქართველი ხალხი და ქართველი ახალგაზრდები. შესაბამისად ეს ნიშნავდა იმას, რომ დაემტკიცებინათ თავისი უძლეველობა ალბათ საკუთარი ამომრჩევლებისთვის, მაგრამ დაამტკიცეს უსუსურობა ქართველი ხალხის წინაშე. და უსუსურობას მინდა ხაზი გაუსვათ, რომ უსუსური მთავრობა არის როგორც რუსული. მადლობა მათე ცენტერაძეს უსმენდით ის არის სტუდენტი და ამ აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი ბათუმშიც ისევე როგორც დანარჩენ საქართველოში საპროტესტო აქციები გრძელდება ევროპის მოედანზე შეკრებილები არიან ახალგაზრდები სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები არა რუსულ კანონს ჩვენი გზა ევროპაშია ეს არის ამ აქციის მთავარი სათქმელი